არ მიგლის. რა გახუთმაგებ არის და ვაგებ მე გავხსნ ამ იმაზე და კიდე გავაიარებ ერთ ხო შეიძლება რა. ყველამ ნალაი. არა, მეგობრებო, გუგა არ ვი, მოდი ერთხელ და სამუდამოდ ამ თემაზე ჩავწერ მე, იმაზეც უნდა დამედო. მოკლედ. და მეც თუ საჭირო იქნება. ესე იგი, არაერთი ედიტი შემხვდა, უფრო სწორედ, არაერთი კი არა, ათი-ათასობით ედიტი შემხვდა, ჩვენი და გუგას ედიტები. ძალიან გთხოვთ. სადაც აქტიურად გაწვიდეთ. სადაც აქტიურად უხდებიან ესენი ბოლოთ ერთად რჩებიან, ისაო, ესაო, მოკლედ, ჩემო ძვირფასებო. ჯერ ეს ერთი საბედნიეროდ გუგას ყავს შეყვარებული, საყვარელი ადამიანი გოგონა. ნუ აი ახლა გიწმენდეს მე მივაბი. ხო და ანუ ჩემთან არანაირი ის კავშირი არა აქვს. ახლა გისმენდეს მე მიამის. ერთი წუთი დამაცადე. აქედან გამომდინარე, მე და გუგას შორის იყო ყოველთვის მხოლოდ მეგობრობა, მეტი არაფერი, არც იქნება. ნიკა მისის მიყურებს და შემელოტო რა. რა ვინ გიყურებს? ჰა? ხო და ნუ გთხოვთ, ნუ წერთ ესეთ რაღაცებს, ბოლოს ერთად იქნებიან, უხდებიან და ესეთი რაღაცები. არ ძალიან გთხოვთ, ეს არავის არ სიამოვნებს ეს არც მე, არც გუგას, არც გუგას რჩეულს და კიდევ ბევრ ვინმეს არ სიამოვნებს, ასე რომ ძალიან გთხოვთ შეწყვიტეთ. მე არ მაინტერესებს მაინც უხდებითო ვაიმე, ანუ არა, არ ვუხდებით მეგობრებო, მე და გუგა ერთმანეთს არ ვუხდებით. არ არიან ერთმანეთის შესაფერისები, ვსიო. ამას ჭამა არ ევასება, ამას ევასება, ორივეს ჭამა ევასება. ჭამა რა შუაშია, მაგრამ ზოგადად კი, არ უხდებიან ერთმანეთს, მეც ასე ვფიქრობ და დაანებეთ ამ თემას, გთხოვთ. დაანებეთ თინათინს და გუგას ისევ გადაგივლით 1500 არა, ეს იწვევს მართლა, ანუ უყურეთ ეხა როგორი არის ადამიანს ყავს უყურებს, რომ სხვა გოგოზე წერენ, ანუ ძალიან არ არის ეს სასიამოვნო. მე მაგალითად აი ძალიან გამიტყდებოდა იმ გოგოს ადგილზე რომ ვიყო და ანუ და მეც ეხა სიმართლე რო გითხრათ, პირადად მეც არ მსიამოვნებს ესეთი სიტყვები, იმიტომ რომ ეხა მე ჩემი ხედვა მაქვს და ჩემი ისტორია მაქვს და ასე ჩემი მომავალი. და ჩემი მომავალი, ხო, სადაც გუგა არის მხოლოდ და მხოლოდ ჩემი მეგობარი. ხო, გუგას უხდება იასამნები, მშვენიერია. ლენო ისე აი, გუგაზე თქვი, ლორენცოზე რაც მეტყვი? აი, მე ეს რა თავბრუ რა მახვია, რა არის ეს? გაგახვია და ჩაქუჩი მოხვდა. ვაიმე, რატო მომახვედრეთ ჩაქუჩი? ანუ რა ძალადობაა ეს? აი, გამიმეტეთ ჩაქუჩისთვის. ეხა წავედი მე სერიალს უნდა უყურო, წადი შენ ბიჭთან იქითკენ ილაპარაკე. სერიალის ყურებას გავაგრძელებ. აი, აჰა, მოვიდა გენაცვალე გუგაზე ედიტი. მშვენიერია. ერთი წუთი, თინათინ, ლორენცოზე რას გვეტყვი? ლორენცო ვინაა შენი? ტუ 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 გაითიშა. არის ჩემი მეგობარი, ზურა, ხო იცი ეხა რა პროვოკაციული. კეთუშა, მადლობა. ხო რა ვიცი ზურა ეხლა რა. მეც აი შენ რატო გადიხარ მაგ ოთახიდან, როცა კინოს იმან უნდა უყუროს, წევიდეს იგი სხვა ოთახში. იმიტომ რომ კინო დევს იქ, კინო ნოუთბუქში და მე კიდე გავდივარ, იმიტომ რომ ნოუთბუქი უნდა აიღოს და წაიღოს შენი. მე ნოუთბუქი დაწეპებულია იქანა? კი, დაწეპებულია. ამ მომენტში. შენ რა გინდა ვერ გავიგე, კაცო, ნახე? რა მაქვს აქ? აია. აი მე რამის წავიქე. და ვაიმე. ხალხო, რატო წამაგებინე? კიდე წააგე, რა გინდა რა ბოლო ბოლო. ვაიმე პირველად მე მოგიგე რა არის, რა გჭირს ვერ გავიგე. არა, წავიდა მე როგორ უნდა წამაგებინო ვაფშე? ბატონო? ზურა. ვერ გავიგე. ანუ მე როგორ უნდა წამაგებინო? მე რაია? რა ვიცი, არაფერი. დაალაიქეთ ყველა მეგობრებო, 1400 კაცი გიყურებთ და ვისაც არ გაქვთ სამკურნალო იუმორი გამოწერილი, გამოიწერეთ, დაგვაფოლოვეთ. აბა, მე წავეკითხავ ეხლა სახელებს, თქვენ დააფოლოვეთ და მე წავეკითხავ სახელებს. მადლობა ნ იუზ ელო მამულაძე ელისა სნიკერსა, ვა სნიკერსა, წაუსნიკერსეთ ნიკა, ანასტასია, ვაიმე რამდენი ხართ? მადლობა დავამიუთებ ცოტა ხნით. სულ რას ვაიმე ამას ხო ესმის ჩემი დამავიწყდა. კი, დამამიუთებ. ამერიკიდან გიყურებთო, იუზ, მადლობა გენაცვალე. აი ეხა მოვიგებთ, ამერიკიდან გვიყურებენ, ეხა ვიგებთ. წავიდა. მადლობა ყველას გენაცვალეთ დაფოლოვებისთვის, გაიხარეთ. ეხა რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ? 1400 ადამიანი ბრძანდებით, ჩემო კარგებო. ყველამ რო თითოჯერ დაარტყათ, იქნება რაღაცა სასწაული. პოლონეთიდან გიყურებთო. მოკითხვა ყველა ემიგრანტს თქვენ გენაცვალეთ, გაიხარეთ. ამ ჯერზე მე მომაგებინეთ. არა, დაალაიქეთ ყველამ თითი მიარტყით თითოჯერ ეკრანზე. მე მომაგებინეთ. თორე აღარ ვითამაშებ. ხალხი მიწერს რომ უხეში ხარ. ისრაელიდან გიყურებთ. აი მე როგორი გვირგვინი მომივიდა, მადლობა. აოდლებს სიცოცხლეო, გენაცვალეთ, აოდლებს სიცოცხლე ქუთაისლებს და მთელ საქართველოს ესპანეთიდან. ნახე რამდენი იმიგრანტი გვიყურებს. მოკითხვა ყველა იმიგრანტს გაიხარეთ აქედან მალე დაბრუნებას გისურვებთ საქართველოში, ჩემო კარგებო. თქვენ მიწა წყალზე ნამდვილად ყველას ვუსურვებ ამას, რომ საბოლოო ჯამში აუცილებლად დაგვიბრუნდეთ. ქეთუშა, ქეთუშა, ბრავო, აი ქეთუშამ დაწერა ნაღდი კომენტარი. აბა ნაზი ბიჭი რა თუ არ გაო, ჯიგარი ხარ ქეთუშა, ბრავო. ნაზი რა შუაშია, მაგრამ მთლად უხეშიც არ უნდა იყოს. ანუ უხეშობის იმას გააჩნია ეხლა. უხეში რა მიმართებაში, ანუ თუ დეტალურად განვიხილავთ ამას, სხვა თემაა. დეტალურად რას ქვია? ანუ ეხლა უხეში გააჩნია უხეში. მე ვარ ასეთი და ახლა ვისაც არ მოწონს გაბრძანდეს ლაივიდან. ახლავე დატოვოს ლაივი, ვისაც არ მოწონს. მე ვარ ასეთი. აი, მაშინ. არ გაბრძანდებოდეთ, თქვენც თუ არ მოგწონთ, შეგიძლიათ დატოვოთ ლაივი. No problem. ჩვენ რომ ხედავს ოსმალო? ქეთუშა, ბრავო, წავიდა, გადავწიეთ ყველამ დაალაიქეთ. მოკლედ, მოდით, დავალაიქოთ და აღარ გავამარჯვებინოთ ზურას, მე მგონი თორე ძალიან თავდაჯერებული. 1200 კაცში მარტო ქეთი თამაშობს. ყველამ დაალაიქეთ. ანუ 1600 კაცი ვართ ბავშვებო, ხალხნო და მოდით რა, მოვიგოთ 1600 წეღან 1700 იყო, ახლა მე ხა ჩემს გამომწერებს, ჩემს მაყურებლებს ვუთხარი, გადმოვიდნენ და გამოიწერონ ჩემი არხი. გადადით და გამოიწერეთ, ვაიმე მადლობა გვირილისთვის, გადადით და გამოიწერეთ სამკურნალო იუმორის გვერდი. ის რა ქვია, შენც უთხარი შენ მაყურებელს, რომ ჩემთან გადმოვიდნენ. აუცილებლად, აუცილებლად. მოკლედ, ძვირფასო მეგობრებო. აუცილებლად, თქვი, ბიჭო, რას ქვია აუცილებლად? ახლა ვამბობდი, რა გინდა, გოგო? თქვი ხო და აბა გისმენ. ჯერ რო თქვი არაა საკმარისი? რა ვთქვი? რომ სამკურნალო იუმორი გამო? აუ, ვერ გავიგე, რაღაცას ნაგლობ შენ მე მგონი. მიდი უთხარი, მუზების გვერდი გამოიწერეთქო, რა მოგივიდა? გეგეთ? მუზების გვერდი გამოიწერეთო. ვინც ახართ ეხა ჩვენთან, გადაბრძანდით და დააფოლოვეთ მუზები. ქეთუშა, ბრავო, ქეთუშა! მეგობრებო, აი ქეთი თამაშობს მარტო 1200 კაცში, მარტო ერთი ადამიანი თამაშობს. სალო, მადლობა, მიეხმარეთ ერთმანეთს. ხო და 1700 კაცი ვართ მეგობრებო და არ უნდა მოვუგოთ ზურას, აი მართლა არ მესმის რა. მიდით, დავალაიქოთ. 1700 კაცი გიყურებს. ყველა გადმოვიდეს აქეთ და გამოიწეროს ზუკას გვერდი. გადმოვიდეს. აჰა, დამიაბაროტებ. სიო, ოკეი. ბაზა? მიაბაროტებ. ძლიერი ვარ, ხო იცი? მომისმინე ერთ წუთი, ორშაბათს რა ხდება, რას ვიღებთ, აბა თქვი? ვაიმე, ანუ აქ თუ გამოაცხადებ ყველაფერს, რასაც იღებ, მე მგონი ძალიან დასპოილერება გამოდის და არ არის საინტერესო. მე მგონი რაც შეიძლება უფრო მეტი ინტრიგა უნდა შეინახო. დასპოილერა ყველაფერი. გოგო, ხო უყურებდი შენ კინოს, ხო უყურებდი, ააწეპე ნოუთბუქი იქედან? ვაიმე დიანას აღშფოთებულმა ტონმა გულგრილი არ დამტოვა, რა ხდება? აი 200 არ იმენა, ესე იგი ხო ქონდა დაწეპებული იგი, ასკოჩა ისევე, წამეიღო, ახლა შენ უნდა გახვიდე იქეთ და მანქანა დააწეპებს. ქეთუშა, მადლობა, ბრავო. რას დააწეპებსო? ნოუთბუქიო მიწეპებული არისო და მეთქი ამ ეტაპზე კი. ბიჭო, შენ რა გინდა? ვერ გავიგე. დაწეპება გინდა? რისი? რისი? სულ რა. გინდა მოგიწეპო? რა უნდა მომიწეპო? თავი დამანებე. შენ თვითონ მოიწეპე. მე თავი დამანებე. რა უნდა მიაწეპო? მოვიწეპებ ზურას. და ანუ წარმოიდგინე მთელი ცხოვრება რომ იყოს მიწეპებული, რა ეშველება. რა წებოთი უნდა მიიწეპო? სუპერწებოთი. სუპერწებო ვინ იქნება მე? ანუ ამდენ ხმარობებს იძახი და მაინც აგებ. მე შენს ადგილზე აღარ ვითამაშებდი, რადგან ზურასთან აგებ. ანუ რას ქვია, გოგო, რა, წავიდა დაალაიქეთ ყველა. რამდენი ხართ, გოგო? 1700 კაცი ხარ და ანუ არ ანუ კაროჩე რა. ესე იგი, რას ნიშნავს ეს ზურას უფრო მეტი გულში? არა, მარტო ქეთუშა ურტყავს, შენ წარმოიდგინე მარტო ქეთუშა დაალაიქეთ, დაალაიქეთ, ანუ 1200 კაცი ხართ, ან აქეთ ვინც ხართ გადასული, აქეთ გადმოდით. ჩვენ ვიცნობთ, ერთი რომელიც არის ბათუმიდან, ხო? ხო. აუ, ძალიან გთხოვთ, მომაგებინეთ ეს ის მაინც თამაში, თორე всё, მართლა ეხლა დღეს აღარ ვითამაშებ, ამასაც თუ წავაგებთ. აუ, აუ. მომისმინე ერთი წუთი, ნახე მე რას ვაპირებ, ანუ რისი თქმა მინდოდა, იცი, რას ვიღებთ ეგ ხო უნდა ვთქვათ, რომ მერე სამშაბათს რო დაელოდოს ხალხი. არა, რატო უნდა თქვა, მაინც უყურებს ხალხი და რა აზრი აქვს რო თქვა, უფრო დააინტერესდება აუდიტორია, რო არ ეცოდინება. იფიქრებს ყველა ნეტა რა გადაიღეს. ანუ ამას ვაფშე არ უნდა ვლაპარაკობდე აქ წესით, მაგრამ შენი გულისთვის მომიწია. რატო ასპოილერებ? არ უნდა დაასპოილერო ვაფშე. ყველამ დააფოლოვეთ ჩვენი გვერდი და აქედან ვინც ხართ გადადით და იქეთ მუზები დააფოლოვეთ და დაალაიქეთ 1200 კაცი ხართ. მოკლედ 1700 ადამიანი ვართ მეგობრებო და ძალიან გთხოვთ მოვიგოთ. აი ჩემი დიდი თხოვნა. ანუ ვაგებთ რამდენით? ანუ ჩემიდან გადადის იქეთ ხალხი. კაროჩე რა. მე მადლობა. რატო შენიდან ვერ გავიგე? ანუ შენ ფიქრობ რომ მე მაყურებელი არ მყავს თუ რატო ილაპარაკობ ესე ვერ გავიგე? არა. აუ იგი იმენა იგი იქედან რაო რაო. წადი გოგო წადი დამთავრდა იქ კინო. დამალე მაინცა რომ ეგრე ვერ მიტან, ანუ რაღაცნაირად იმას რა ქვია. ანუ შეხედეთ ხალხო ნახეთ რას შეხედეთ, ანუ ჩემ ზე ამბობს რომ მე ვერ ვიტან მას. ანუ მე ვერ ვიტან თინათინს. ხო. მართალია! ვაიმე არ შემიძლია. ვაიმე დედა გამაგიჟებთ მე თქვენ. უი ნახეთ ეს ვინ მოვიდა. სამი ვარდი. ზურა. ეხლა ჩემია დიანა. სამი ვარდი. მაგი ქუთაისიდან გაქვს შენ წაღებული რო იცოდე შენ? დედა როგორ იცანი ღმერთო ჩემო იქნებ სხვა არის.